Ra probleme psuchmis companie bibaram boda iberiti natahtar satrilobrui biambo benrom sopel shukret armoi shu aerologiuri problema martalia sa armo bidasa hlebuli punctian erti kilometri sa shorobitum debarov sumca daremo mainz binzur deba. Ნატახტარის მოსახლეობა იბერმითის საწარმოზე არსებულ სანიტარულ ჰიგიენურ მდგომარეობას აპროტესტებს. Ამბობენ, რომ დაუცველი სანიტარული ნორმების გამო სოფელში ნადირი მომრავლდა. ჯერ სუნი, მეორეც ნადირი მომრავლდა ძალიან. ძალიან ბევრი შემთხვევა იყო, რომ მეზობლის საქონელი შეჭამა. Არც ესეთი პირუტყვის რძის ნაწარმის მიღება შეიძლება. საწარმოს წინ გათხრილ ღია ორმოებში საქონლის ნარჩენების დაუმარხავად დატოვების ფაქტს იბერმეთში უარყოფენ. კომპანიის თანამშრომლის თქმით, დაკლული საქონლის ნარჩენებს სპეციალურად გათხრილ ორმოებში მარხავენ. Ну, როგორ აგიხსნა ეხლა რა ჩემი ტერიტორია? ქენი საწარმოდან ეხლა გამოვიდა მანქანა, რომელიც დაცალა. ხო. და არის კიდე ამოწყვილი. ჩემი საწარმოდან თუ გამოვიდა მანქანა და დაცალა, ის ჩემი ტერიტორია საერთოდ. ხო, და რატო არ დაიმარხა? რატო არ ეყრება მიწა? ღია რატო არის? უნდა დაიმარხოს, მაგრამ დაიმარხება დღის ბოლოს. Problemas knis natahtaris teritoriaze arsebuli saწარმოების კანალიზაცია და ქიმიური ნივთიერებები, რომელიც ჯერ მდინარე ნარეკვავში, ხოლო შემდეგ არაქში ჩაედინება. ლუცხახარში ნატახტარის ტექნიკური დირექტორის განმარტებით, მათი საწარმო ჩამდინარე წყლის დამუშავების სპეციალურ სისტემას იყენებს, რომელიც ტესტურ რეჟიმში მუშაობს. საკონდიტრო ფაბრიკა ბარამბოში კი აცხადებენ, რომ მათი საწარმო ნაკლებ წყალს მოიხმარს და სპეციალური წყლის დამუშავების სისტემები საჭირო არ არის. Ჩვენ უკან ხედავთ ჩამდინარე წყლის დამუშავების სისტემას, რომელიც ამ ეტაპზე ჩვენ როგორც გვაქვს ინფორმაცია არის პირველი საქართველოსთან და შეიძლება ამიერკავკასიისთვისაც, ასე პირველი ამ დონის და ამ ტიპის გამწმენდის სისტემა, უკვე გამწმენდილი წყალი, შემდეგ უკვე ჩაედინება სხვადასხვა ჩამდინარე საშუალებებში და მისი სისუფთავე არის, ნუ რა ვიცი, შემიძლია ვთქვა, რომ დაუშვათ არც ერთი მდინარის წყალი ამაზე სუფთა არ იქნება. პრინციპი გასუფთავების არის ცნობილი, ეს არის აერობული ბაქტერიები, აერაცია მიდის ჩანადენი წყლების და უკვე გამომავალში ის თუ არის აიმე ორგანული და ის რა თქმა უნდა იქნება, უნდა დაიჟანგოს და ის იქცეს მინერალად, წყალი კიდევ გაუნებელ ყოფილი გადავიდეს უკვე მდინარეში. ასოციაცია მწვანე ალტერნატივაში აცხადებენ, რომ გარემოზე კონტროლს გარემოს დაცვის ინსპექცია ვეღარ ახერხებს, რადგან ინსტიტუციური ცვლილებების შედეგად სახელმწიფო მას ფუნქციები შეუმცირა. ქეთი გუჯარაიძის განცხადებით, კვების მრეწველობის საწარმოები მკაცრად უნდა კონტროლდებოდეს, რადგან აუცილებელია საწარმომ თავისი ქიმიური გაფრქვევა როგორც ჰაერში, ისე წყალში გააკონტროლოს. სხვა მასშტაბიანი საწარმოს გასწრებისთვის აუცილებელი იყო გარემოზე ზემოქმედების ნებართვის მოპოვება. Და დღეს ეს მხოლოდ ექვემდებარება, ესე ვთქვათ, ტექნიკური რეგლამენტების შესრულებას. ასეთი დაბინძურებული წყალი გაწმენდის გარეშე არ უნდა მოხდეს მდინარეში. ის საფრთხეს უქმნის როგორც იხთიოფაუნას, რომელიც ბინადრობს მდინარეში, ასევე იმ მოსახლეობას, რომელიც სარგებლობს დაბინძურებული წყლით. სოფელი ნატახტარი კი ამ დრომდე ეკოლოგიური პრობლემების წინაშე რჩება.